თემა, რომელზეც ჩვენ უნდა ვილაპარაკოთ, არის ძალიან მნიშვნელოვანი საკითხი. ზოგადად დახურულ დაწესებულებებში არსებული მდგომარეობა და განსაკუთრებით სასჯელაღსრულების დაწესებულებებში არსებული მდგომარეობა, ვინაიდან ნებისმიერ შემთხვევაში, ნებისმიერ ქვეყანაში არის მნიშვნელოვანი, რომ იყოს ეს სისტემა ღია მონიტორინგისთვის და ამაში ჩართული იყოს სწორედად სამოქალაქო საზოგადოება და ეს არ ხდებოდეს მხოლოდ, ასე ვთქვათ, სახელისუფლებო უწყებების მიერ არ ხორციელდებოდეს, რაც ასევე არის მათი მოვალეობა, თუმცა სხვადასხვა ეტაპზე გვახსოვს, რომ იყო სხვადასხვაგვარი კრიტიკული მიდგომა ამ საკითხისადმი, მათ შორის არასამთავრობო ორგანიზაციების მონაწილეობის კუთხით. მოდით ვიდრე გადავალ კონკრეტულად ამ მონიტორინგის შედეგებზე, რომელიც 4 დაწესებულებაში განხორციელდა, ხო? დიახ. და როდის საჯაროვდება ჩვენ პირველები ვართ თუ როგორ ვართ? დიახ, ანუ ამჟამად ანგარიში მზადების სტადიაშია, ჩვენ ჩანიშნული გვაქვს 20 დეკემბრისთვის პრეზენტაცია, მანამდე ანგარიში დაიბეჭდება, გამოქვეყნდება და ექნება საზოგადოებას, ასევე სხვადასხვა სამიზნე ჯგუფებს, რომ ეს ანგარიში ნახონ, გაეცნონ არსებულ ვითარებას არასამთავრობო ორგანიზაციების თვალით, რაც შეფასდება. ხო, ასე რომ პირველები ვართ ჩვენ და ჩვენი მსმენელები, ვინც შევიტყობთ ამ რომ მედიაში პირდაპირ ხდება ამ ანგარიშის შედეგების, მონიტორინგის შედეგების შესახებ საუბარი. ძალიან დიდი მადლობა ამისთვის და დიდი მადლობა და მინდა კითხოთ, ვიდრე შევუდგებოდეთ ანგარიშზე საუბარს, რამდენად შეიცვალა სახელმწიფოს დამოკიდებულება სწორედ იმ საკითხზე, რაც ვახსენე, არასამთავრობოების წვდომა, სამოქალაქო საზოგადოების წვდომა სასჯელაღსრულების სისტემაზე მონიტორინგის საკითხი რაც არის და რაც სხვადასხვა დროს, სხვადასხვა ხარისხით ხორციელდებოდა, ხან უფრო დახურული იყო თქვენთვის ეს სისტემა, ხან შედარებით მეტი წვდომა იყო. რა ვითარებაა დღეს? ეს კონკრეტული პროექტია, ვიცით. დიახ, ეს არის პროექტი საქართველოს მთავრობის ვალდებულებების მონიტორინგი და რეფორმების ხელშეწყობა პენიტენციურ სფეროში არასამთავრობო ორგანიზაციების ჩართულობით. ეს ხორციელდება ევროკავშირის წარმომადგენლების ფინანსური მხარდაჭერით. განახორციელებული ორგანიზაციები არიან ციხის საერთაშორისო რეფორმა, ადამიანის უფლებათა ცენტრი, ინიციატივა მოწყვლადი ჯგუფებისათვის და ამავე დროს სხვადასხვა ქვეყნების სახით სხვა საზოგადოებრივი ორგანიზაციებით აქტიურად არიან ჩართული ამ პროექტში. ზოგადად ამ პროექტის ასე ვთქვათ მასშტაბური მიზნები არის ხელისუფლების მიერ მომზადებული სხვადასხვა სტრატეგიისა და სამთავრობო სტრატეგიისა და სამოქმედო გეგმის მონიტორინგი, შესწავლა თუ როგორ ხდება ამ გეგმების განხორციელება. მნიშვნელოვანია, რომ ბოლო წლების განმავლობაში მთავრობა ამ გზას მიუყვება, რომ ის სტრატეგიას და სამთავრობო გეგმას აქვეყნებს, რაც უახლოეს პერიოდში უნდა შესრულდეს და შემდგომში თვითონაც უნდა ახდენდეს მონიტორინგს თუ როგორ ხორციელდება ის, რაც თვითონვე დაგეგმა და ამავე დროს მნიშვნელოვანია, რომ საზოგადოებრივი ორგანიზაციებიც აქტიურად ამონიტორინგებდნენ ამ პროცესს და ეს ასეც არის სხვადასხვა მიმართულების, სხვადასხვა პროფილის საზოგადოებრივი ორგანიზაციები ამას აკეთებენ. ამ შემთხვევაში, ჩვენ შემთხვევაში დაიგეგმა ამ პროექტის ფარგლებში მონიტორინგი პენიტენციურ სისტემაში. ეს არ არის, ასე ვთქვათ, ხშირად არ ხდება, რომ საზოგადოებრივი ორგანიზაციები შედიან საპატიმრო დაწესებულებაში და ეცნობიან ადგილზე ვითარებას და ამ ხრივ თქვენ კითხვის პასუხად ვიტყოდი, რომ დიდწილად მაინც არ შეცვლილა მთავრობის დამოკიდებულება და ერთგვარად მაინც რჩება ის შიში საზოგადოებრივი ორგანიზაციების, თუ კი ორგანიზაციები ნახავენ და გაეცნობენ პენიტენციურ სისტემაში არსებულ ვითარებას, ეს ამით რაღაც ქვეყანა დაიქცევა, გამოვლინდება ის ხარვეზები და ამით შეიძლება მოხდეს დისკრედიტაცია თვითონ მთავრობის, თუმცა რეალურად ეს უნდა იყოს კონსტრუქციული დამოკიდებულება, საზოგადოების კონტროლი არის მთავარი პრევენციის მექანიზმი იმისა, რომ საპატიმრო დაწესებულებაში ვითარება არ იყოს ისეთი, რამაც 10 წლის წინ
ესეთი მასშტაბური საზოგადოებრივი მღელვარება გამოიწვია და ფაქტურად მოხდა ხელისუფლების ცვლილება. ზუსტადაც გვაქვს ამის სამწუხაროდ გვაქვს ამის მაგალითი. რატომ არ არის ამისთვის საკმარისი სახალხო დამცველის აპარატი, რომელიც ასევე პერმანენტულად თავის მხრივ თანამშრომლობს არასამთავრობო ორგანიზაციებთან. დიახ, ეს თანამშრომლობა ამჟამადაც შედგა, თუმცა სახალხო დამცველის პრევენციის ეროვნულ მექანიზმს აქვს თავისი გეგმა წლის განმავლობაში და ვერ ხერხდება, რომ საზოგადოებრივი ორგანიზაციების მზარდი ინტერესი შეიძლება ითქვას ამ სახით დააკმაყოფილოს და საზოგადოებრივი ორგანიზაციებიც ბევრი ვართ, ვისაც აქვს მზაობა, რომ შევიდეს საპატიმრო დაწესებულებაში და გარკვეულწილად სხვადასხვა საკითხები იკვლიოს და ამავე დროს სახალხო დამცველის პრევენციის ეროვნულ მექანიზმს თავისი გაწერილი გეგმა, რომლის ფარგლებშიც ვერ ხერხდება, რომ უშუალოდ სახალხო დამცველის მანდატით მოხდეს დაშვება საზოგადოებრივი ორგანიზაციების პენიტენციურ დაწესებულებაში. ამ შემთხვევაში ტექნიკურად რომ ავხსნათ მსმენელისთვის ხდება სწორედ ერთობლივი ვიზიტების განხორციელება, მხოლოდ ისე რომ სახალხო დამცველმა საშვი მიცეს ორგანიზაციას და ესე დაადოს თავი ორგანიზაციამ და შევიდეს საპატიმროში, ესე არ ხდება. ეს არის სახალხო დამცველის პასუხისმგებლობაც, როდესაც მისი მანდატის ქვეშ ხორციელდება მონიტორინგი, შესაბამისად სახალხო დამცველის პრევენციის ეროვნული მექანიზმის ექსპერტები და ასევე თვითონ დეპარტამენტის წარმომადგენლები მონაწილეობენ უშუალოდ ამ მონიტორინგში და შესაბამისად საჭიროა, როდესაც საზოგადოებრივი ორგანიზაციები ითხოვენ სახალხო დამცველის მანდატით პენიტენციურ დაწესებულებაში შესვლას, საჭიროა საზოგადოებრივი ორგანიზაციების პროექტების მიზნებისა და პრევენციის ეროვნული მექანიზმის გეგმის და მათი მიზნების თანხვედრა და ამავე დროს დროშიც თანხვედრა ამისი, რომ ერთობლივად შევიდნენ დაწესებულებაში და განხორციელეს მონიტორინგი. ამ შემთხვევაში სწორედ ესე მოხდა. ჩვენ პროექტის ფარგლებში გქონდა სურვილი, რომ ბევრი საკითხი გვეკვლია, რაც შეიძლება მეტ დაწესებულებაში შევსულიყავით, დაახლოებით 9 დაწესებულება გქონდა მონიშნული, თუმცა ესე იდეალურად არ ხდება, მაგრამ ის რაც ვნახეთ, ეს არის 4 დაწესებულება და ასევე წინასწარ სახალხო დამცველის პრევენციის ეროვნულ მექანიზმთან ერთად ჩვენ ჩამოვწერეთ ის საკითხები, რასაც დავძლევდით, რომ საფუძვლიანად გვეკვლია ეს საკითხები და ეს არის 4 საკითხი: მსჯავრდებულთა რისკების შეფასება და კლასიფიკაცია, დისციპლინარული პასუხისმგებლობა, მსჯავრდებულთა რეაბილიტაცია, რესოციალიზაცია, პენიტენციურ დაწესებულების პერსონალის სამუშაო პირობები. ამავე დროს ზოგადად დაწესებულებაში ვიზიტების დროს, რა თქმა უნდა, ჩვენ რაც თვალით ვნახეთ, ჩანდა სხვა საკითხებიც, რაზეც მოვინიშნეთ, ასევე სახალხო დამცველის პრევენციის ეროვნული მექანიზმის წარმომადგენლებმა თვითონ მოვინიშნეს სხვადასხვა საკითხები და შემდგომში სახალხო დამცველის შესაბამის ანგარიშებში აისახა კიდეც ამ დაწესებულებებში უშუალოდ არსებული ვითარება, თუნდაც მოპყრობის თვალსაზრისით, კრიმინალურ სუბკულტურის გავლენის თვალსაზრისით და ასე შემდეგ. იმ საკითხებზეც, რაზეც ჩვენ ვიკვლიეთ, სხვადასხვა პრობლემებს ასევე აქვს შეხება და მხოლოდ და ამ საკითხების დროს გამოვლინდა ის, ასე რომ ვთქვათ, სხვა ტიპის მასშტაბური პრობლემები, რაც ზოგადად დაწესებულებებშია, მიუხედავად იმისა, რომ ჩვენ დეტალურად ამ პრობლემების კვლევა არ განგვიხორციელებია. თუნდაც როდესაც მსჯავრდებულთა რისკების შეფასება და კლასიფიკაცია ხდება, აქაც აუცილებელი არის, რომ რაც ბოლო წლების, ასე რომ ვთქვათ, რეფორმების შედეგიც შეიძლება იყოს, როდესაც სხვადასხვა დაწესებულებებში სხვადასხვა რისკების შეფასების მიხედვით ნაწილდებიან მსჯავრდებულები, ეს არის სწორი მიდგომა, თუმცა თუ როგორ ხორციელდება ეს უკვე ეს დეტალები და სწორედ ამ საკითხებს ვიკვლევდით ჩვენ ამ შემთხვევაში. ხო, იდეალურ შემთხვევაში ეს რისკები უნდა იყოს, ასე ვთქვათ, განეიტრალებული და
ეს მიდგომა თქვენ როგორც აღნიშნავთ რისკების მიხედვით განაწილება ეს საერთაშორისო მიღებული სტანდარტი ალბათ არ არის ხო? კი არა, ზუსტად საერთაშორისო არის ეს ასეა და ევროპული ციხის წესები და სხვადასხვა ასევე საერთაშორისო კანონმდებლობაც განსაზღვრავს ასეთ მიდგომას, სწორედ რომ რისკების შეფასების მიხედვით მოხდეს დაწესებულებებში მსჯავრდებულთა მოთავსება და შესაბამისად შემდგომში მათი რეაბილიტაცია, რესოციალიზაციის პროცესის დაგეგმა, სწორედ ამიტომ ჩვენ ეს ორი საკითხი ერთობლივად შევისწავლეთ, ასევე ძალიან საინტერესო იყო რომ ჩვენ ვიკვლიეთ პენიტენციურ დაწესებულების პერსონალის სამუშაო პირობები. ეს შეიძლება ითქვას რომ პირველად ხდება ესე ჩაღმავებით, როდესაც არა მხოლოდ პატიმრების უფლებრივ მდგომარეობას და მათ საყოფაცხოვრებელ პირობებს იკვლევს საზოგადო ორგანიზაცია და იგივე სახალხო დამცველის წარმომადგენლები, არამედ ციხის პერსონალი სამუშაო მდგომარეობა და უფლებრივ მდგომარეობა თუ როგორია. ბანო ალეკო, თქვენ ახსენეთ თავად პერსონალის სისტემაში მომუშავე პერსონალის პირობების საკითხი, ამას მოგვიანებით მივუბრუნდეთ და კითხავთ რას იცით და რა ტიპის ინფორმაციაზე. ერთი რასაც თვალით ჰქონდათ წვდომა, რასაც თვალით ხედავდით, რამდენად თავისუფლები იყავით პატიმრებთან ესე ვთქვათ, გესაუბრათ ციხის პერსონალის თანდასწრების გარეშე, რა თქმა უნდა, და სხვა რა ინფორმაციას ითხოვდით თქვენ და რამდენად მზად იყო სისტემა თვითონ სასჯელაღსრულების ამისათვის. ვიცი რომ რაღაც გაუგებრობაც იყო. ძალიან მნიშვნელოვანია რომ სწორედ სახალხო დამცველთა თანამშრომლობით, პარტნიორობით ნამდვილად არის, ასე ვთქვათ, შეიძლება ითქვას კომფორტი საზოგადოებრივი ორგანიზაციებისთვის, როდესაც ერთი მხრივ გაუფრთხილებლად მიდიხარ, ამა თუ იმ პენიტენციურ დაწესებულებაში მათ არიციან, რომ იმ დროს ვიზიტი განხორციელდება და ეს არ აძლევს მათ საშუალებას, რომ მოამზადონ ვითარება იმისთვის, რომ კარგად დაგხვდეს არსებული მდგომარეობა და ეს არის ერთი პლუსი. მეორე მხრივ ნამდვილად ძირითადად ამ ოთხ დაწესებულებაში დაუბრკოლებლივ გადავადგილდებოდით. ჩვენ გვქონდა სპეციალურად კითხვარებით შესაძლებლობა გავსაუბრებოდით მშავდებულებს. ამავე დროს სხვადასხვა დოკუმენტაციას ვითხოვდით და დიდწილად ეს დოკუმენტაცია ფაქტობრივად ყველგან ხელმისაწვდომი იყო. მხოლოდ ერთი გამონაკლისის შემთხვევა იყო, როდესაც მე-17 დაწესებულების მთავარ მექიმმა უარი განაცხადა მშავდებულთა ტრამვების შესახებ აღრიცხვის ჟურნალის გაცნობაზე. ამ დაწესებულებაში ხშირი იყო ეს, ასე ვთქვათ, სწორედ ესეთი ტრამვები და მნიშვნელოვანი იყო თუ რა ჩანაწერები კეთდებოდა აღრიცხვის ჟურნალში და სხვათა და ჩვენ დაგვჭირდა უბრალოდ სახალხო დამცველის წარმომადგენლებს დასჭირდათ იუსტიციის სამინისტროში დაკავშირება და ამის შემდეგ გარკვეული პირობით რომ იქვე ამოიწერდნენ სახალხო დამცველის წარმომადგენლები ინფორმაციას ამ აღრიცხვის ჟურნალიდან და შემდგომში ეს არ გამოქვეყნდებოდა და რაღაც ესეთი დათქმებით ეს ჟურნალი გაგვესწრეს, თუმცა ეს იყო გამონაკლისი. ეს ხომ ისედაც არ გესწავლებოდათ იმათ, ვინც იქ იყავით და რომ ვთქვათ პერსონალური ინფორმაცია რა არის და რა გასცეთა რა უნდა მარტივია. რა იყო მაინც მოტივი ამის დაფარვას? ვფიქრობ სწორედ ეს შიში რომ ტრამვების ჟურნალიდან სწორედ მივიღებდით იმ ინფორმაციას, რაც ზოგადად პრობლემური ამ დაწესებულებაში არის სხვა დაწესებულებიდან შედარებით უფრო რთული მდგომარეობა. სად არის ეს თქვენ ნომრებად იძახით ყველასთვის ხადი არ იქნება? მე-17 დაწესებულება, ეს არის რუსთავში, ნახევრად ღია და დახურული ტიპის თავისუფლების აღკვეთის დაწესებულება. იმ დროისთვის იმყოფებოდა 1864 მჟავრდებული. განთავსებული იყვნენ 4 საცხოვრებელი და 1 სამედიცინო კორპუსში და ერთ-ერთი მთავარი პრობლემა რაც გამოვლინდა ეს არის გადატვირთულობის პრობლემა. გაგვიკვირდა კიდეც რომ მსგავსი პრობლემა დღეისათვის იყო. ჩვენ გვახსოვს 90-იან წლებში, როდესაც ერთ პატარა საკანში ძალიან დიდი რაოდენობის პატიმარი იყო. ხო, შემდგომში რა თქმა უნდა, უბრალოდ ეს კორპუსი უფრო 90-იან წლებს მოგაგონებთ, იმიტომ რომ
ძველი კორპუსი არის და ძველ ყაიდაზე არის მოწყობილი აქ მჟავრდებულთა განლაგება ეს გადატვირთულობის პრობლემა შედარებით ურემონტო საქმეები. რა არის ეს ძველ ყაიდაზე მოწყობა, რომ იყოს ნათელი ყველას? მაგალითად ჩვენი ერთ-ერთი რეკომენდაცია და სახალხო დამცველის ბოლო წლებია რამდენჯერმე ამას ხაზს უსვამს თავის ანგარიშებში, რომ ასეთი დიდი დაწესებულებები არ არის თანადროული და უნდა მოხდეს დაწესებულებების მშენებლობა იმგვარად, რომ ასეთი დიდი კონტინგენტი დაწესებულებაში არ იყოს, მით უმეტეს, როდესაც სასაუბარია ნახევრად ღია ტიპის დაწესებულებაში, სადაც მჟავრდებულებს სხვადასხვა, ასე რომ ვთქვათ, მენტალიტეტის მჟავრდებულებს ერთმანეთთან კონტაქტის საშუალება აქვს და სწორედ ამ დაწესებულებაში ჩანდა ყველაზე მეტად, რაც ჩვენ ვნახეთ, ასევე ნომერ მეორე ქუთაისის დაწესებულებაში კრიმინალური სუბკულტურის გავლენა, მათი ზეწოლის სხვადასხვა ფორმები მჟავრდებულებზე და რაც სახელმწიფოს ხელს უშლის, რომ თუნდაც განახორციელოს იგივე რეაბილიტაცია, რესოციალიზაციის პროცესი სწორად და სხვადასხვა ინციდენტებით გამოწვეულია მჟავრდებულების მხრიდან სწორედ ამ ვითარებაში, როდესაც ესე დიდი კონტინგენტი და ძნელი არის. თითქმის ფაქტობრივად შეუძლებელი ასეთი დიდი კონტინგენტის მართვა, მით უმეტეს, როდესაც პენიტენციური დაწესებულების კონტინგენტი არის ბევრად მცირე და ის ვერ უძღვება იმ პროცესს, რასაც ქვია რეაბილიტაცია, რესოციალიზაციის პროცესი, თუნდაც და ასევე ტექნიკურადაც ვერ ახორციელებს იმ ფუნქციებს, რაც უნდა განახორციელოს პერსონალმა, როდესაც ასეთი რთული სამართავი ვითარება. რა არის ეს მე-16 სად არის ასევე? კიდევ ერთხელ გთხოვთ ადგილის დაზუსტებას. მე-16 არის რუსთავში დაბალი რისკისა და გათავისუფლებისთვის მომზადების თავისუფლების აღკვეთის დაწესებულება ეწოდება ამ დაწესებულებას. იქ 173 მჟავრდებული იყო იმ დროისთვის. აქედან 17 იყო გათავისუფლების მომზადების პროგრამაში და ამ 17-დან 11 მჟავრდებული დროებით ტოვებდა დაწესებულებას შაბათ-კვირას და დასვენების დღეებში. ეს ახალი პრაქტიკა არის და ძალიან მნიშვნელოვანი, რომ ესეთი ფორმები დაემკვიდრდეს, თუმცა ძალიან მცირე რაოდენობა არის იმ კონტინგენტიდან გამომდინარე და მაინც კარგია, რომ პირველი ნაბიჯები ამ მხრივ არის გადადგმული. ზოგადად შეიძლება ითქვას, რომ საქართველოს პენიტენციურ სისტემა არის გარდამავალ პერიოდში, ან საბჭოთა პერიოდიდან მოყოლებული 90-იანი წლებიც ვახსენეთ და შემდგომ პერიოდში სისტემა და სახელმწიფო ზოგადად ორიენტირებული იყო მხოლოდ დასჯაზე, ამ მჟავრდებულის დასჯაზე და ერთგვარად მის იმ ჩადენილი დანაშაულის გამო ერთგვარად შურისძიებას შეიძლება უტრირებულად რომ ვთქვათ, რაც უფრო უახლოვდება ქვეყანა ევროპას და დასავლეთს და ეს პროცესი ჩანს, რომ ზოგადად ქვეყანაში მიდის ევროკავშირთან ასოცირების ხელშეკრულებაც აითვალისწინებს თეორიულ რეფორმებს პენიტენციურ სისტემაში, უფრო სხვა ტიპის მიდგომები ინერგება სისტემაში და ერთგვარად ჩანს, რომ როგორ წინააღმდეგობები არის ამ ძველ მიდგომებსა და ახალ დამკვიდრებულ წესებსა და პროგრამებს შორის. თვითონ სახელმწიფოში და თვითონ პენიტენციურ სისტემაში არის წინააღმდეგობა. ერთი მხრივ სახელმწიფო ნერგავს ამ ახალ მიდგომებს, მაგრამ მეორე მხრივ ვერ ელევა მაინც იმ ძველ მიდგომასაც, რომ დასჯა არის მთავარი მიზანი და არა რეაბილიტაცია, რესოციალიზაცია. ამ დროს სწორედ ამეთროვე გაგებით თავისთავად მჟავრდებული რომ იმყოფება საპატიმრო დაწესებულებაში, ეს არის სასჯელი მისთვის, მაგრამ სასჯელი არ უნდა გულისხმობდეს, ხოლო ამ სასჯელის მოხდას იქ მნიშვნელოვანია სწორედ რომ მისი რეაბილიტაცია, რესოციალიზაცია მოხდეს იმგვარად, რომ საზოგადოებაში ის დაბრუნდეს ღირსეულად და კვლავ არ შეუქმნას საფრთხე საზოგადოებას და ასე რომ ვთქვათ, იყოს უფრო სოციალური. ამ მხრივ ძალიან ბევრი მიმართულებით არის დასაგეგმი სამუშაოები, თუმცა ეს რუსთავის
ნომერ 16 დაწესებულებაზე როცა ვსაუბრობთ, აქ ერთგვარად მოდელი არის, კარგი მოდელი ეს დაწესებულება, სადაც საჩვენებლადაც კი მიყავთ, ასე რომ ვთქვათ, ქვეყანაში დასავლეთიდან ჩამოსული სტუმრები, რომ აჩვენონ, რომ აი როგორი კარგი ვითარება საქართველოს პენიტენციურ სისტემაში. ხო, მაგრამ როგორც აღნიშნეთ, ძალიან მცირე რაოდენობას ეხება. კი, აქაც არის პრობლემა, რაზეც ჩვენ ვსაუბრობთ უკვე არაერთ წელია, მაგალითად, როდესაც არის საუბარი თუნდაც ერთ დეტალს ვიტყვი, მსჯავრდებულები ამ დაწესებულებაში, ვინც არის აცხადებს, რომ საერთო სივრცის დალაგება არ უნდა იყოს მათი ვალდებულება, ისინი თავიანთ საკნებს ალაგებენ ჩვეულებრივ, მაგრამ ის რომ საერთო სივრცე დაალაგონ, ეს მაინც ხელი შემშლელი არის იგივე კრიმინალური სუბკულტურიდან გამომდინარე, როდესაც დასაცინი ხდება ის პატიმარი, ვინც ამ დაწესებულებაში გადადის ამის გამო. რა თქმა უნდა, კრიმინალური სუბკულტურის ამ მიდგომებს არ უნდა გაეწიოს ანგარიში, მაგრამ არ უნდა იყოს სავალდებულო ადამიანისთვის ის რისი გაკეთებაც მას არ სურს. შესაბამისად, ჩვენი რეკომენდაცია რომ მოხდეს ანაზღაურებადი სახით გარედან სამოქალაქო პირის მოწვევა, ვინც შეასრულებს ამ სამუშაოს, ან თვითონ მსჯავრდებულს თავისი ნებისგან გამომდინარე, ასევე ანაზღაურების ხელფასის საფუძველზე უნდა ჰქონდეს საშუალება, რომ დასაქმდეს ამ მიმართულებით. დასაქმება ზოგადად არის ერთ-ერთი პრობლემა თვითონ სისტემაში არის დასაქმების შესაძლებლობა, თუმცა ესეთ პროექტები ძალიან ცოტაა და მასშტაბი მცირე. აქაც არის იგივე კრიმინალური სუბკულტურის მხრიდან ასე ვთქვათ ზეწოლა პატიმრებზე და ასევე სასწავლო პროგრამებზეც არის ეს ზეწოლა, როდესაც სასწავლო პროგრამებში ჩართვაზე უარს აცხადებენ თვითონ სუბკულტურის წარმომადგენლები და ზეწოლას ახორციელებენ სხვებზეც და დასაცინად ხდიან ამ საქმეს, რა იყო სკოლაში დაიწყეს სიარული და რაღაც ესეთი დასაცინი რეპლიკებით მიმართავენ და ესეც არის ასე რომ ვთქვათ ის ამოცანები რომ მოხდეს სწორედ რისკების სწორად შეფასება, მსჯავრდებულთა გადანაწილება იმგვარად დაწესებულებებში, რომ აი ამ რეაბილიტაცია რესოციალიზაციის პროგრამებს არ შეეშალოთ ხელი და ასევე ძალიან მნიშვნელოვანია სასჯელების ინდივიდუალური დაგეგმა, ისე რომ ყოველ მსჯავრდებულს თავისი ინტერესებიდან გამომდინარე შეეძლოს მოიხატოს სასჯელი, ისე რომ მოხდეს მისი რესოციალიზაცია. სამწუხაროდ ესე ვერ ხერხდება. ერთი რის თქმაც მინდოდა, რომ ზოგადად შეიძლება ითქვას, რომ ის ვითარება დაწესებულებაში აღარ არის, რომ წამება და არადამე მოპყრობა იყოს საშინელი პრობლემა, მაგრამ ეს სხვადასხვა სახის პრობლემები მაინც ქმნის იმის განცდას, რომ ბევრი რამ კიდევ არის შესაძლებელი იმისათვის, რომ მთლიანი სისტემა იყოს გარდაქმნილი. მაგალითად, ჩვენი მხრიდან უარყოფითად შეფასდა ის ტრადიცია, როდესაც დაწესებულების ხელმძღვანელებად პოლიციიდან გადმოსული კადრები ინიშნებიან და ეს სწორედ არის იმ ძველი და ახალი, ასე რომ ვთქვათ, მიდგომების ჭიდილის გამოძახილი სწორედ დაწესებულებაში. ალეკო ცქიტიშვილია ჩვენი სტუმარი, მსმენელი ყავს ხაზზე, დილამშვიდობის გისმენთ. გისმენთ. გამარჯობა, გამარჯობა. ბრძანეთ. მიესწავლებით ფერტუმას ისმის ჩემი ხვა? ისმის და გთხოვთ რომ მოკლედ ბრძანოთ. დიახ. ბატონო ალეკო, მე ესეთი გითხოვს. თქვენ რომ ბრძანეთ რომ გადაჭარბებულება ეთყობა უკვე ზოგიერთ საკნეს და 90-იან წლებში შევარდნათ ის ეპოქაში დაბრუნდითო. რასთან არის ეს დაკავშირებული? იმასთან ხომ არ არის რომ თუ სააკაშვილი ივანიშვილის დიქტატურული რეჟიმის დროს როგორც ქალბატონმა ნინომ შეგახსენა ეს ხდებოდა პოლიტიკური მოტივით და პოლიციურ სახელმწიფოში ცხოვრობით, ეხლაც ისევ მწვავე ეკონომიკური სიტუაციიდან გამომდინარე, რომელიც უნდა შეესრულებინა ივანიშვილის თავისი 7 მილიარდის გარანტიით, როგორც ითქვასებოდა. ხო, ანუ რასთან ეს ყველაფერი მარტივად შეცდომად ჩათვალა და თავის სურვილად, რომელსაც უნდა შეასრულოს უნდა არა, მიება ეს პოლიტიკური სარჩულით, რომელსაც პრაქტიკულად ახალგაზრდები ითხოვენ, რომ ივანიშვილმა შეასრულოს ის პირობა, თვალები დათხარეს და ციხე აღვრევინეს, გახარიათ თვალხარიათ მეშვეობით, გადაანაწილეს და წინასწარ გამოანთავისუფლეს ახალგაზრდობის საკნები, რომ პრაქტიკულად შეიძლება გასაგები ყოველდღე ვიღაცის განცდებს იჭერენ, ვინც მშვიდობიან აპოტეკის ან უსამართლობას და ვინც
ევროპული სტანდარტებით არჩევნების ჩატარება, სადაც არ იქნება ხმების იმიტაცია. დიდი მადლობთ, დრო აღარ გრჩება სტუმრისთვის, თუ შეიძლება გთხოვთ ხმის რეჟისორს ვერ მოახერხებს ხანერს. სულ დაგვრჩევს. ნამდვილად ესე არ არის ესე. გადატვირთულობა მე ვახსენე მე-17 დაწესებულება და კონკრეტულად ამ დაწესებულებაში არის გადატვირთულობის პრობლემა. სხვა დაწესებულებებში მსგავსი არ იყო თუ არ ჩავთვლით ნომერ მეორე დაწესებულება, სადაც ასევე მეტნაკლებად არის ეს პრობლემა და ეს ნომერ მეორე ქუთაისის დაწესებულება ის უსტი სახელწოდება არის პატიმრობისა და დახურული თავისუფლების აღკვეთის დაწესებულება, სადაც ასევე დიდი კონტინგენტია და იქაც სადაც კი დიდი კონტინგენტია, იქ არის ბევრი პრობლემა თვალსაჩინო და ამიტომ არის ერთ-ერთი მნიშვნელოვანი რეკომენდაცია, რომ პატარა მცირე მოცულობის დაწესებულებები იყოს საქართველოში, რაც არის 5 წუთი გადაგჭო, მე მინდა რომ დანარჩენ ორ დაწესებულებასაც შევეხოთ რაღაცნაირად ისე არ დაგჭეს. დიახ, ჩვენ მაინც ზოგადად ვითარებაზე რა კი ვსაუბრობთ, შეიძლება ითქვას რომ ეს გადატვირთულობის პრობლემა სამაგიეროდ არ არის იგივე მე-16 დაწესებულებაში. პირიქით იქ უფრო მეტი შეიძლება იყოს მშავდებული, გათვლილი არის დაახლოებით თუ სწორად მახსოვს 800 მშავდებულზე და 173 მშავდებული იმყოფებოდა ჩვენი ვიზიტისას, ასევე სმენელის შეკითხვის საპასუხოდ კიდევ დამატებით ვიტყვი რომ ადამიანის უფლებათა ცენტრმა გამოითხოვა ზოგადად ინფორმაცია იუსტიციის სამინისტროდან თუ რამდენი დაწესებულებაში რამდენი მშავდებულია მართალია ამისთვის შემდგომში სასამართლოსთვის მიმართვა დაგჭირდა, იმიტომ რომ რატომღაც არ გვაძლევდნენ ამ ინფორმაციას, არ ვიცი რატომ იყო გასაიდუმლოები, მაგრამ აღმოჩნდა რომ 9000-მდე მშავდებულია, რაც ნიშნავს რომ იმ დროისთვის, როდესაც წინა ხელისუფლებაში იყო 22000-მდე მშავდებული, ამ დროისთვის არ არის ესეთი დიდი რაოდენობის საქართველოს მოქალაქე საპატიმროებში გადანაწილებული და ეს რჩება კვლავ იმ ნიშნულზე, როდესაც მშავდებულებმა მასობრივად დატოვეს საპატიმროები და დაახლოებით განახევდა მაშინაც კონტინგენტი დაახლოებით ასეთი რაოდენობა ამჟამადაც. შესაბამისად სახელმწიფოს ამოცანა არის რომ ესეთი ტიპის დაწესებულება როგორც მე-16 დაწესებულება მაქსიმალურად იყოს ათვისებული, დატვირთული, რისკები შეფასდეს სწორად და ჩვენ ნახეთ სხვა დაწესებულებებში ყოფი მშავდებულები, როდესაც უკვირთ თუ და ვერ გაუგიათ თუ როგორ აფასებენ მათ რისკებს, იმიტომ რომ ქცევა და ის სხვადასხვა კრიტერიუმები, რაც ამ რისკების შეფასებისას გამოიყენება, იძლევა დაასკვნის საშუალებას, რომ შეიძლება ამ მშავდებულის გადაყვანა დაბალი რისკის დაწესებულებაში, მაგრამ ასევე ვადაზე ადრგა თავისუფლების და სხვა შეღავათებით სარგებლობა და ამ შემთხვევაშიც ბევრი რამ არის შესაძლებელი სწორედ ამ რისკების შეფასების, ასევე გადაფასების მიმართულებით. მაგალითად, ნახეთ ბათუმში ნომერ 13 დაწესებულებაში ტერორიზმში ბრალდებული მშავდებული პირები, რომლებიც მონაწილეობდნენ ამ სხვადასხვა პროგრამაში, ქცევა ჰქონდათ შესაბამისი ასე ვთქვათ დაწესებულებაში არსებულ წესებთან და ასევე არ ჰქონდათ საყვედურები გამოცხადებული და ასე შემდეგ, მაგრამ ისინი მაინც ითვლებოდნენ განსაკუთრებული რისკის პატიმრებად და უკვირდა თუ რატომ არ ხდებოდა ამ რისკების გადაფასება. ამ მხრივ არის ბევრი რამ შესაძლებელი, ერთი მხრივ სწორედ ვახსენე ინდივიდუალური დაგეგმა სასჯელების და არ აქვს მნიშვნელობა მუხს რამდენად ძიმე დანაშაულში არ აქვს იგივე დაბალი რისკის დაწესებულებაში ჩვენ ნახეთ მკვლელობისთვის, ძიმე დანაშაულებისთვის გასამართლებული მოქალაქეები, ამას არ აქვს მნიშვნელობა, ის უფრო მნიშვნელობა აქვს რამდენად აქვს მზაობა ამ მშავდებულს, რომ მოხდეს მისი რეაბილიტაცია, რესოციალიზაცია და მიიღოს მონაწილეობა იმ შესაბამის პროგრამებში. გასაგებია. და რამინა კითხოთ წუთი
გაგვრჩება დასრულებამდე. ერთი არის კითხვარი, რომელიც თქვენ შეადგინეთ, მაგრამ რაზე გჩიოდნენ ყველაზე მეტად, თუნდაც ამ კითხვის ფარგლებში თუ ცალკე ყველაზე მეტად თავად პატიმრები თქვენთან კომუნიკაციის დროს? ერთ-ერთ მთავარ პრობლემად ნამდვილად გამოკვეთილია კრიმინალური სუბკულტურის ზეგავლენა. ეს ქმნის რისკებსაც და ამ მხრივ შეიძლება ითქვას, რომ წლიდან წლამდე არ უმჯობესდება ვითარება რა სტაგნაციურ მდგომარეობაშია. მოპყრობის თვალსაზრისით ახლა აღნიშნე კიდეც, რომ არ აგვაქვს ისეთი მდგომარეობა, როდესაც სისტემური დანაშაულის სახე ქონდა წამებას და არადამ მოპყრობას, მაგრამ არის რიგი პრობლემები, რაც შეიძლება გაუტოლდეს სწორედ არადამ მოპყრობას, ანუ ამის შესახებ დეტალურად ანგარიში გვექნება საუბარი ხა ანგარიში მზადების სტადიაში და ცოტა რთული არის რომ ანალიზი გაკეთდეს ამ მართლობრივ, თუმცა ესეთ მასშტაბური პრობლემა ნამდვილად არ არის. ყოფითი პირობებიც არის სწორედ იმ დაწესებულებაში მნიშვნელოვნად გაუარესებული, სადაც არის ძველი და გადატვირთული კორპუსები, იქ იყო მაგალითად, როდესაც უხაერობა იყო საკნებში, რაც გადატვირთულობიდან გამომდინარეობს და ასევე რემონტით შედარებით არ იყო ვიდრე ახალ დაწესებულებაში. კვების ხრივაც სწორედ ამ დაწესებულებაში მეტი და მისახედია ყველა მხრივ, ანუ თუმცა ხო მესმის ახლა ვეღარ ვაგრძელებთ, ანუ დეტალურად. ანუ ძალიან მნიშვნელოვანია თვითონ პერსონალის მოტივაციაც ამავდროს ეს უბრალოდ ვეღარ ვასწრებთ 20 წამში. გვაქვს ამ მიმართულებით. 20 დეკემბერს ხომ იქნება პრეზენტაცია ანგარიშის, რომელიც ციხეებში არსებულ მდგომარეობას შეეხება. ალეკო ცქიტიშვილი იყო ჩვენი სტუმარი, ადამიანის უფლებათა ცენტრის ხელმძღვანელი. ძალიან დიდი მადლობა. მადლობა თქვენ. ლაპარაკობს რადიო თავისუფლება. გემშვიდობებით, ხვალამდე.